ვიცი, ხანდახან ერთადერთი რაც გინდა, ის არის, რომ ვიღაც მოვიდეს და წამოგაყენოს. თუმცა ასეთ დროს მინდა გახსოვდეს, რომ აბსოლუტურად ნებისმიერი სირთულის გადალახვის უნარი შენშია. უბრალოდ ამ უნართან კონტაქტია შესუსტებული. ამ მომენტში საჭირო ხდება დაფიქრდე იმაზე, თუ რა არის ის მინიმალური, რაც შენ საკუთარი თავისთვის შეგიძლია გააკეთო. მაგალითად, გაცნობიერებული სუნთქვა რამდენიმე წუთით. კონცენტრირდი შენს ცხვირის წვერზე და დააკვირდი შესუნთქული და გამოსუნთქული ჰაერის ტემპერატურას. მიხვდები, რომ გამოსუნთქული ჰაერის ტემპერატურა ოდნავ უფრო თბილია. აი შეგიძლია განახორციელო რაიმე პატარა ქმედება. გაიკეთო ჩაი ისეთი, როგორიც შენ გიყვარს. უმთავრესი არის, რომ მიხვდე ამ სიტუაციაში თუ როგორ სჭირდები საკუთარ თავს და რომ შენ მის გვერდით ყოფნა შეგიძლია. ეს შენ შინაგან ძალასთან გაკავშირებს, რაც ასეთ დროს და ასეთ მომენტში უმნიშვნელოვანესია.